ფოტოგრაფები მანამდე არასოდეს გამოჩენილ ღონასე ქვია ცნობილი ფოტოგრაფის გურამ წიბახაშვილის ფოტო გამოფენას, რომელიც 6 მაის რიხტ გალერეაში გაიხსნა და 5 მაისამდე გაგრძელდება. გურამ წიბახაშვილს გამოქვეყნებული აქვს სტატიები ფოტოგრაფიაზე და თანამედროვე ხელოვნებაზე. არის 60-მდე გამოფენის მონაწილე, მათ შორის 20-მდე პერსონალურის. და ამ სიას უკვე ახლა ზემოთ აღნიშნული გამოფენა შემატება, რომელზეც უფრო დეტალურად თავად გვი ამბობს. ბატონ გურა, მოგესალმებით, დილამშვიდობის სტუდიაში ჩემი ხმა. თქვენ მადლობა, რომ დაგვითმეთ და გამოგვიყავით დრო. მოდი დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ საუბარი, მე იმედი მაქვს ახლა უკვე კარგად ისმის ჩემი ხმა. პირველ რიგში რომ გითხრათ, რა ჟანრის ნამუშევრებს თავაზობთ დამთვალიერებლებს და რა დახვდებათ მათ ამ გამოფენაზე? მინდა თავიდან აღვნიშნო, რომ მადლობა მოუხადო ლიხტ გალერეას გამოფენას შემომთავაზეს და გამოფენის კურატორი არის საშა ფლორენსკი, ესეთი მხატვარია დამცავებელი და მან შემომთავაზა, რომ მოდი გამოფენა გავაკეთოთ. მე ვთქარი სიამოვნებით, დრო არ მაქვს მეცი და ბევრი და არა, მე ავარჩევო, მე დავკიდებ, მე გავაკეთებ ყველაფერს. მე ხო ძალიან დიდი კომფორტი მეკითხოთ. მე ძალიან საინტერესო მხატვარია და ვენდობი და მაინტერესებდა, რომ რას არჩევდა და რას გამოფენდა და მე თვითონაც გახსნაზე ვნახე გამოფენა პირველად და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის სხვა ადამიანის მიერ დანახული ჩემი ფოტოები და ფოტოები არის არა დოკუმენტური თავისი ბურებით, მაგრამ ეს არ არის ფოტოები, რომელიც რამე მოვლენას ასახავს. ეს არის ფოტოები, რომლებიც რაღაცას გვიყვებიან თავის თავზე, ასე ვთქვათ. მოდი ესე არის ფოტოები გადაღებული თითქმის 80% პანდემიის დროს. პანდემიის დროს, როცა სტუდიაში სტარზე მეტად სიცარიელი მხდებოდა და ამიტომ დაიწყე ნივთების გადაღება, რომელიც სტუდიაში არსებობდა. ეს შეხედვით ნივთები, რომელიც თითქოს ყოველდღიურია და საერთოდ აიქცევს ყურადღებას, მაგრამ აი პანდემია მომცა საშუალება, რომ სხვანაირად შემეხედა ამ ნივთებისთვის. და თქვენ როგორ დაინახეთ, აი რომ გადაიღეთ ას ყველაფერი, რას ნიშნავს? აი რაღაცნაირად მიტოვებული, რომლებსაც ადამიანები ახლა ამ პერიოდში აღარ იყენებენ და მაინც ის ნივთები, რომლებიც ადამიანებისთვის ცხოვრებაში მნიშვნელოვანია. დიახ, ზუსტად აი ამან ის რომ ვთქვათ, ყურადღება, კონცენტრირება მოახდინე აი ამ პანდემიის დროს. დიახ. და არ ხარ, მე მივხვდი რამდენად გაფანტული ადამიანის ყურადღება, როცა აი ყოველდღიურობაში არ აკვირდება. რა თქმა უნდა, და მე მივხვდი, რომ სხვა რამებზე გადაგაქვს ყურადღება და უფრო მეტად აცნობიერებ თუ ნივთი, რომელიც ღია სტუდიაში. დიახ. რამდენად ის საჭიროა და რამდენად შეგონია, რომ უბრალოდ არის და სინამდვილეში ის საჭიროა. მე რა თქმა უნდა ამას აქცევ ფოტოგრაფიულ ესთეტიკაში, გადაგყავს, მე ბეჭდავ სხვანაირად, მე ანუ რაღაცა სხვა მნიშვნელობას და სხვა ვიზუალს ანიჭებ და გამოდის მე გამოფენა. აი სახელზეც მინდა კითხოთ, საკმაოდ არაორდინალური სათაური აქვს გამოფენას და ეს სახელი საიდან გადაწყდა, ვინ დაარქვა? ეს მოიფიქრა საშა ფლორენსკიმ, მან თქვა, რომ თავიდან ეს ვთქვით, რომ მოდი ის ნამუშევრები, რომელიც შეიძლებაკლებათ აქვს ხალხს ნანახი. და მე სათაურად გადაიქცა და ცოტა ინტრიგული გახდა სათაური, რა თქმა უნდა, იზიდავს მაყურებელს, იმიტომ რომ გონია, რომ ნახავს ისეთ რამეს, რაც მას ცხოვრებაში არ ნახე. რით გამოირჩევა ბატონ გურა თქვენი აზრით და რით განსხვავდება ახლანდელი ეს გამოფენა სხვებისგან, რაც ჩაგიტარებთ? აი ძენ ახამდე რაღაცნაირად ესე იყო მიჩნეული, რომ მე მაინც დოკუმენტალისტი ფოტოგრაფი ვარ და რამ ახამდე შეიძლება გამეკეთებია, მე მგონი დიდი რაოდენობა იყო რაღაცა დოკუმენტური ფოტოგრაფია, რომელიც რაღაც 90-იანებს ასახავდა, ცხოვრებას ასახავდა და ეს ფოტოგრაფია არის უცხოანარი, ეს არის მედიტაციური ფოტოგრაფია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ უფრო შენთვის არის ვიდრე რაღაცა ამბის მოსაყოლად. და თქვენი სათქმელი რა არის ამ გამოფენაზე, შეგიძლიათ გითხრათ? აი რა გსურთ, რომ ადამიანებმა შეიგრძნონ და დაინახონ? და აი რა თქმა უნდა, უფრო მეტად დაუკვირდნენ მათ გარშემო. ეს გამოფენა ჩემთვის იყო ის, რომ საკუთარ თავზე საკუთარ თავს მეტად ფიქსდები და შენ გარემოს უფიქსდები და მე მგონი იგივე მასე სატარ დამთავრებლისთვის, რომ იმიტომ რომ ყოველს გააჩნიათ
სახში ესეთი ნივთები რომელიც თითქოს ყოველდღიურია და არ აქვს ყურადღებას და რომ მეტი ყურადღება კი არა მე და დააკვირდეს გარემოს ქმნის თვითონ ადამიანი ხო თვითონი ქმნის გარემოს თვითონ ქმნის თავის ბუდეს ასე ვთქვა და რო კარგად გააცნობიერე რომ შემთხვევითია ეს ყველაფერი რაც შეაგროვე თუ გაცნობიერებულია და რა გჭირდება და რა არ გჭირდება და უკვე და რომ არა ისინი მე მგონი ჩვენი ცხოვრებაც ცოტა სხვანაირი იქნებოდა თითქმის ცოტა სხვანაირი არა ძალიან მოსაწყენი და გაუგებარი იქნებოდა მე ნაკითხა ბატონო შავ-თეთრი ფოტოები ჭარბობს თუ ფერადი ეს არის შავ-თეთრი ფოტოები რომელიც სხვისი წამხედურობით ასე ვთქვათ ძველი სამოყვარულო ფოტო სამხედურობით ხელით არის გაფერადებული ზოგი ნაწილი ზოგი ფოტო და ეს შავ-თეთრია, ფოტოგრაფია არის შავ-თეთრი. და თქვენც უფრო შავ-თეთრს იღებთ ხოლმე, თქვენი საყვარელი. არა, არა, ეს არ არის, უბრალოდ ეს მოითხოვდა. ეს არის ანალოგური პროცესი, ეს არის ფირის გადაღებული სუპტი ნერეს თეთრონ ამჟღავნებს, მე მეთრონ ბესტავდა. იმის გამო რომ ფერადი რთულია რომ აკეთო ესე, ამიტომ არის შავ-თეთრი, თორე რაღაცა არსებობს სერიები, რომელიც ფერადია, უბრალოდ ახლა არ არის ამ გამოფენაზე გამოფენა. ეს გამოფენაც ესე იგი უცებ დაიგეგმა თქვენ ესე არ დაგიგმავთ უფრო თქვენმა მეგობრებმა, ხო? დიახ, დიახ, ეს იყო ძალიან სპონტანური გამოფენა. გალერეა, ეს გალერეა უკვე არსებობს დაახლოებით წელიწად ნახევარია, ძალიან საინტერესო გამოფენები ქონდა მანამდე, მაგალითად უშანგი ხუმარაშვილის, მაგალითად ზურაბ გიკაშვილის და რომ შემთავაზა საშა ფლორენსკი, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ნუ კარგი, კარგი გარ ბატონო გურამ, აი რომელია თქვენთვის ყველაზე საყვარელი გარემო ფოტოების გადასაღება და აი რა სტილის ფოტოგრაფია გიტაცებთ ახლა? ის ესე ვერ ვიტყვი, ერთადერთი ზუსტად ვიცი, რომ ფოტოაპარატი სულ მაქვს. და ქუჩაში თუ მივდივარ და რამე საინტერესო ნახე, ყველა ვარიანტში მინდება ამის გადაღება. ფოტოაპარატზე მინდა. აი ნამდვილად ვიცი და მე გარემო უკვე ძალიან ძალიან ისეთი პირობითია. აი ფოტოაპარატზე მინდა კითხოთ, როგორც ვიცი 10 წლის ასაკში გაჩუქეს თქვენ პირველი ფოტოაპარატი. მანამდე იყავით ფოტოგრაფიით დაინტერესებული თუ სწორედ აი ამ ყველაფრის შემდეგ დაინტერესდით გადაღებით? იცით რა, არა, მანამდე ეთყობა ქვეცნობიერად, ახლა როცა პატარა ხარ, მაშინ არ იცი რა გინდა, რა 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 მოგინდება მე. უბრალოდ ძალიან მაინტერესებდა ხოლმე ყველაფრის თვალიერება, ჟურნალების, გაზეთების, რა ხელოვნებას ეხებოდა, ვიზუალურ ხელოვნებასაც ეხებოდა. მე ფოტოაპარატი რომ აჩუქეს, ეს მე გადაიზარდა საშუალებად, რომ შენ შეგიძლია რაღაც გააკეთო. და ესე გამოვიდა ეს ამბო. და თქვენ თვითონ ისწავლეთ ხო ეს ფოტოგრაფია, ესე გამოვიდა? მე მაშინ სხვა საშუალება არ იყო, მაშინ არც სკოლა არსებობდა, არც ეს არის ძალიან შორეული წასული კი არ არის, ეს არის 80-იანი, 60-იანი, 70-იანი, 80-იანი წლები. არაფერი არ არსებობდა, მაშინ ფოტოგრაფია წესიერი პროფესიაც კი არ იყო. ხო, ესე არ იყო ნამდვილად, ეხლა როგორ გაქრობა, მეტი არაფერი და ეხლა აბსოლუტურად შეიცვალა გარემო, ეხლა ფოტოგრაფია არის ძალიან პრესტიჟული და საინტერესო და მნიშვნელოვანი პროფესია და ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ნაწილ, ეს ამბავი რაღაცა ადამიანების დამსახურება, რომელმაც მაშინ აი ამ 70-იან და 80-იან წლებში თავის თავზე აიღეს და მიხედეს ფოტოგრაფიას. თქვენ უნივერსიტეტშიც ასწავლით და ასევე ახალგაზრდებსაც, ხო? აი, მაგალითად რა სტილის ფოტოგრაფია იტაცებთ უფრო ახალგაზრდებს და რაღაც განსხვავებული ხედვა თუ აქვთ თქვენ, როგორ შეაფასებდით მათ? ისიც რა, დღევანდელი ძალიან ბევრი თანამედროვე მაგარი ფოტოგრაფი ყავს დღეს. იმიტომ რომ ეს ადამიანები ხვდებიან, რომ უნდა რაღაცა რომ საკეთებ, ის უნდა ისწავლო კარგად. ტიპურად რომ მიხვდე, რომ შენ ახალი რა უნდა გააკეთო და სხვადასხვა ტიპის ფოტოგრაფი, ადრე თუ უფრო მეტად დოკუმენტური ფოტოგრაფია ჭარბობდა ინტერესი დოკუმენტური ფოტოგრაფიის. ეხლა ასებობს ყველანაირი კონცეპტუალური დოკუმენტური, სპორტის, მოდის, სამეცნიერო, ყველანაირი ფოტოგრაფია, სუბიექტური. თანამ სოციალურ მოქცელებმა უფრო მოგცა სხვადასხვა ფოტოგრაფიის გადაღების უფლება, იმიტომ რომ ბევრნაირი რამ არის უკვე მოთხოვნა. კიდე გვასწავლა, რომ არსებობს ბევრი ტიპის ფოტოგრაფია, რომ არ უნდა ჩაიკეტო ერთ რაღაცა მიმართულებაში და ძალიან კარგია. დღეს ეხლა მაგალითად ფოტოგრაფიის მუზეუმში, მულტიმედიისა და ფოტოგრაფიის მუზეუმში არის სულ ახალი თაობა ფოტოგრაფების გამოფენა 10 კაცი სულ კი 12 კაცი ჩვენ ყავდა სტუმრად ისინი და ნამდვილად საინტერესო არის. ძალიან მაგარი გამოფენაა, ვფიქრობ რომ
ეს აი ქართული ფოტოგრაფია დღეს არის სოფლიო ფოტოგრაფიის დონეზე. უბრალოდ ამას შეიძლება ხელშეწყობა და მიხედვა, რომ ის გადაიქცეს ისეთივე წარმატებულ რაღაცას, როგორც ქართული კინოა. და აი თქვენ რას გვეტყოდით აი ადამიანების გადაყაი პორტრეტებში, რამდენად საინტერესო მიმართულებაა ეს ფოტოგრაფიაში? ეს არის ერთ-ერთი სულ ციცი ჩამოსაცრელი ჟანრი არსებობს. ეს არის ნატურმორტი, პეიზაჟი, ცხოვრება და აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის პორტრეტი. და პორტრეტი მოდის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძველი ჟანრია, რა ვიცი, ეგვიპტიდან დაწყებული პორტრეტი ყველგან იყო და ეს დღესაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჟანრია, თქონდა და ფოტოგრაფია კიდე ძალიან ძალიან როგორ ვთქვა, ალალად გადმოსცემს ადამიანს და ადამიანის სახეს და ვფიქრობ, რომ ფოტოგრაფია შეიძლება მნიშვნელოვანი ჟანრია. და ოღონდ არ არის მარტივი. ხო, აი თითქოს ხო თუ უნდა ადამიანი გადაიყო, თუ მაგრამ აი ეს ხასიათი, სათქმელი. არა, რა თქმა უნდა. პორტრეტის ფოტოგრაფია ნიშნავს უბრალოდ სახე გადაიღო. პორტრეტის ფოტოგრაფია ნიშნავს ურთიერთობას და ერთმანეთის დაცნობას და კონტაქტს თუნდაც ორ ადამიანს შორის. გასაგებია. და ბოლოსკენ კითხავთ ბატონ გურამ, რა იქნებოდა თქვენი როგორც გამოცდილი და პროფესიონალი ფოტოგრაფის რჩევა ახალბედა ფოტოგრაფებისთვის? ახლა შეიძლება გვისმენენ რადიოსმენები, რომლებიც დაინტერესებულნი არიან ამ მიმართულებით და თქვენგან ეს პატარა რეკომენდაციები ძალიან კარგი იქნებოდა მათთვის. აი მგონია, რომ იმის გამო, რომ ტელეფონიც ისე კარგად იღებს, რომ თითქოს დააჭერ ზამშენიერ სურათს იღებს, მგონია, რომ ძალიან დიდი ცნუნება იმისი, რომ თავი ჩათვალო ფოტოგრაფად. მგონია, რომ ფოტოგრაფმა ძამბევ ჟამე უნდა ისწავლოს თუნდაც ფოტოგრაფიის ისტორია ან თეორია, რომ მერე მიხვდეს, რომ მან რა უნდა გააკეთოს განსაკუთრებული. აი ყველაზე კარგი რჩევა იქნება, რომ რაც შეიძლება მეტი ნახო და გაარკვიო, თუ რაღაცა ფოტოგრაფია რატო არის უკეთესი მეორე ფოტოგრაფიას. ანუ ბევრი უნდა გადაიღოს და მერე თავადაც მიხვდება. კი, რა თქმა უნდა, და ბევრი უნდა გადაიღოს, რა თქმა უნდა. და ბოლოსკენ კიდევ ერთი კითხვაც, რა გეგმები გაქვთ კიდევ პროექტებში თბილისის ხომარ ემზადებით? ისიც რა, ეხლა ერთი გამოფენა რამოდენიმე ქართველი ფოტოგრაფის, მათ შორის ჩემიც, იგეგმება ბერლინში, მე ერთი გამოფენა გია ჩხატარაშვილთან ერთად მექნება თბილისში მაისში. მე ისენი მოვა, მე არდადეგები მოვა და ნუ ასე შე. მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ ბატონ გურამ და უღრმეს მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ჩემი გამოფენა. თქვენ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და დაგვდეს პატივი. უღრმესი მადლობა და წარმატებები კიდევ ერთხელ. ნახვამდის.